ქიშმიში და შავი ქლიავის ჩირი შეიძლება საღამოს საათებში? გვეკითხება თამარი. თამარ, თუ თქვენი მიზანი არის წონის დაკლება, ამ შემთხვევაში ჩირების მიღება საერთოდ არ არის რეკომენდირებული, რადგან ჩირებში პრაქტიკულად წყალი საერთოდ არ არის, გამომშრალია, შიგნით არის მხოლოდ კონცენტრირებული შაქარი, ჩირებს აქვს ძალიან მაღალი გლიკემიური ინდექსი, რაც იმას ნიშნავს, რომ სისხლში ინსულინის დონე ძალიან სწრაფად წევს მაღლა, არის ასევე მაღალკალორიული, აი მაგალითად ჩვეულებრივი ქლიავი რომ შეჭამოთ 100 გრამი დაახლოებით 40-45 კალორია არის 100 გრამში, ხოლო 100 გრამ ქლიავის ჩირში არის დაახლოებით 230-250 კალორია, ანუ საკმაოდ მაღალკალორიული არის. თუ ძალიან გიყვართ და აი მაგალითად ტკბილეულის ნაცვლად შეგიძლიათ ხანდახან მიირთვათ წონის კლების დროს, ის კალორიულ დეფიციტში თუ კი ჩაჯდებით და მიიღებთ დღის მანძილზე ნორმას კალორიებისას, ამ შემთხვევაში ხელი არ შეგეშლებათ, ოღონდ ესეც იშვიათად. სხვა ტკბილეულის ჭამას ჯობია ჩირები მიირთვათ, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში შეგვიძლია, მაგრამ თუ წონის დაკლება გსურთ და ხართ კლების პროგრამაზე, ჯობია ჩირების ნაცვლად ცოცხალი ხილი მიიღოთ, უფრო ნაკლებ კალორიასაც მიიღებთ, უფრო მეტსაც შეჭამთ რაოდენობრივად, მეტ ბოჭკოს მიიღებთ, დანაყრებითაც უფრო დაგანაყრებთ და კლების პროცესშიც უფრო არ შეგეშლებათ ხელი. ხოლო თუ თქვენი მიზანი არ არის წონის დაკლება და ისე უბრალოდ როგორც ჯანსაღი საკვები, ასე გინდათ რომ მიირთვათ, ამ შემთხვევაში პრობლემა არ არის, დღის ნებისმიერ მონაკვეთში შეგიძლიათ მიირთვათ ნებისმიერი ჩირი.